გუშ. ეი, ცოლის მაშალკა გამო რა ფეხბურთს უყურობ ბიჭო რა. გამოვალ აბა რას ვიზავ ამას ვაჩვენებ. მოვკიდებ ხელს და ხო ხვდები. აა ბიჭო. არა შენ არ გეუბნები. კაცმა გაიგა. რა ხდება? რა დღეში ხარ? დავალ ბიჭებთან ცოტა ხანი ნახევარი საათი და დავბრუნდები სახლში და მე არა და კარგი, ჭურჭელი სიტყვაზე ამორეცხილი გაქვს. მაქსიმალურად არის გაკეთებული ყველაფერი. აპაჩეს დღე გაქვს დღეს. ყველაფერი მოსატანი გაქვს აპაჩეზე. აპაჩი, აპაჩი, აპაჩი. მიღებულია. ეს რა? Corn sticks. რამდენი გვიწერია? გამოფიტები გავაგრძელე. ხილეული როგორი გინდა? აა, ბუმბულშარაბია. აუ, ეს ესეთი რამე, აი ეს ერთი რამე. ზესტუნძირები რო გასწდე და აჰა. ახლა ზესტუნძირე. მარილიანი გინდა, მარილიანიც არის. მარილიანი მინდა. მე ბურბუშელები კიდე რა ვიცი. ბურბუშის არომატის. ამ დროს არომატის. ბურბუშელი. ტრიკორაჭკები, რავი, მსგავსი ბალიშები, რა ვიცი, ეს ნამცხრები, რა ვიცი, რა ზესტუნძირები, აჰა. კალაჭკები. აი მაქსიმალურად რაც იყო საჭირო, ყველაფერი მოვზიდე და მოგიტანე. ფორთოხლის წვადი, ბარბეკიუ. აჰა. შემიძლია გავიდე? კარგი. 3 საათი და 5 წუთი. მოიცა, მოიცა, 4 საათი გავდივარ, დაიცა. 4 საათი როგორ გადიხარ? აი ამითი გინდა 4 საათი გახვიდე საერთოდ? 5 საათი და 2 წუთი.